მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, ეს არის გადაცემა თავისუფალი ტრიბუნა, მე ჟურნალისტი ჟანა ასანიძე ვარ. დღევანდელი გადაცემა ეთმობა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის. ჩვენი სტუმრები გახლავთ თამარი არაჯული, ჩუღურეთის მაჟორიტარობის კანდიდატი, კრწანისის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი ხვიჩა ასანიძე და ბატონი თემურ ბობოხიძე, ნაძალადევის მაჟორიტარობის კანდიდატი. მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონ თამარ. ძალიან საინტერესო პერიოდში შევხვდით ერთმანეთს. ეს არის ბოლო გადაცემა, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნოდ, 1 ოქტომბერს უკვე არჩევნებია. იმის მიუხედავად, რომ პროგრამათა ჭიდილი ძალიან ესეთი აქტიურ ფაზაში შევიდა ახლა, პოლიტიკოსები ზოგი ხსნიან კანდიდატურას, ზოგი პირიქით საკუთარ პიარზე ფიქრობენ, ზოგი ცოტა დაბნეულებიც კი არიან, როგორ წარმართონ თავიანთი საარჩევნო სტრატეგია წინა საარჩევნოდ, მაგრამ ძალიან ბევრი ისეთი ფაქტი მოხდა, რის გამოც ზოგიერთი პოლიტიკოსი იძულებული გახდა თავის პროგრამისთვის გადაეხედა, მეტნაკლებად გადაიწია კიდეც მეორე პლანზე წინა საარჩევნო პერიოდისთვის მზადებამ. ბუნებრივად ჩვენ ამ თემას არ აუვლით გვერდს, მაგრამ თქვენ როგორც პოლიტიკური პარტია მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის საკმაოდ აქტიურად მუშაობდით. ძალიან ნაყოფიერად მუშაობდით, ერთი წამითაც არ შეგიწყვეტიათ, ასე ვთქვათ, პარტიული მუშაობა მის პარალელურად, რომ რა თქმა უნდა დაგმეთ და ძალიან ბევრი კომენტარი გააკეთეთ იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რაზეც ბოლო პერიოდში საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ბევრი საუბრობდა, თქვენ 2 დღის წინ ჩაატარეთ ყრილობა. ბატონო ხვიჩა, თქვენ მინდა მოგმართოთ, როგორც ასე ვთქვათ, პარტიასთან ასოცირებულ პირს განსაკუთრებით, იმიტომ რომ კანდიდატები, მე მესმის ხშირ შემთხვევაში კანდიდატები შემოდიან ხოლმე პარლამენტში წინა საარჩევნო პერიოდში, როგორც ცნობილი ხდება, თქვენ მაინც უფრო სტაჟიანი ხართ, ასე ვთქვათ, პარტიაში, როგორც პარტიის წევრი. და მინდა მესაუბროთ ამ ყრილობაზე, რა იყო ეს ყრილობა? ეს იყო ერთგვარი საჩვენებელი, ასე ვთქვათ, კადრები იმისათვის საზოგადოებისთვის, რომ ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვიჭერს მხარს, თუ თქვენ გჭირდებოდათ შიდა მოხმარებისთვისაც ეს ყრილობა რეალურად გაგეზომათ იმ ადამიანების რაოდენობა, მომრჩევლების რაოდენობა, რაზეც იქნებით ორიენტირებულები 1 ოქტომბერს. მოგესალმებით. ყრილობა ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის ყველა პარტიისათვის პრიორიტეტი იმისა, რომ იქ ყრილობაზე უნდა მოხდეს ახალი გამგეობის არჩევა, წინა საარჩევნოდ ამისათვის ასევე სხვადასხვა სიტუაციების განხილვა. გარდა ამისა, ჩვენ კარგად ვიცით, რომ წელნახევრის წინ 2 წელი გვიხდება, რაც პარტიაში ახალი სახეები, ახალი ლიდერი ბატონი სერგო ჯავახიძის მეთაურობით და ახალი გუნდი, როდესაც ყოფილი თავმჯდომარე ჩვენ გადავაყენეთ, მაშინ მოხდა ჩამოყალიბება იმ პარტიისა და მოხდა ყრილობა, მაგრამ წელწადნახევრის შემდეგ საჭირო შეიქმნა, რომ გუნდი გაიზარდა ბატონი სერგოს მეთაურობით და იმ შედარებით მაშინ მცირე გუნდით, რო ვთქვათ, გუნდი უფრო დაიხვეწა და ყველაფერმა ამან მოითხოვა, რომ გამგეობაში ჩვენ ადრეც ვამბობდით, წელწადნახევრზე მეტია ჩვენი ლიდერთან ერთად, რომ ჩვენი კარები ღია ყველასათვის, ჩვენ მუშაობთ, ჩვენ ვიხვეწებით და ყველანაირად ვცდილობთ, რომ არა მარტო თბილისის რამოდენიმე კაციანი გუნდით არ გვინდა რომ გავიდეთ არჩევნებზე და დავანახოთ, რომ ჩვენ ვართ მარტო გამგეობა. და საერთო გადაწყვეტილებით და თავმჯდომარეს მთელი გულით სულით ჩადებით ყველაფერში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწვია ყრილობა. არა, იმისათვის პიარისათვის ჩვენ არ დაგვიწყია ახლა აი პომპეზურობა და არის გაურაზე გადასვლა და არის გადაქირეებული ხალხის როგორც ყველა აკეთებს ნაციონალური მოძრაობა და დამთავრებული და ქრისტიან დემოკრატებით დაწყებული და დამთავრებული. ჩვენ სამუშაო შეხვედრით გავაკეთეთ ეს. ბატონო, რას ნიშნავს გუნდი დაიხვეწა? რას ნიშნავს გუნდი დაიხვეწა? თვითონ სიტყვის შინაარსი თუ შეგიძლიათ რომ ამიხსნათ. კი ბატონო, გუნდმა ფაქტიურად ყველანაირად პრიორიტეტები კიდევ გეუბნებით, რომ რეგიონებზე არჩია. რეგიონები ეს არის ჩვენ გამგეობაში შევიყვანეთ ისეთი სახეები, როგორც არის მაგალითად აჭარის მეთაური, ჩვენი წარმომადგენლებიც არის სამეგრელოდან, შიდა ქართლი, ქვემო ქართლი. გარდა ამისა კიდევ ჩვენთან არის გამგეობის ახალი სახეები, ეს არის აზერბაიჯანის წარმომადგენლები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, ისეთი პიროვნებები, რომელიც ხალხს უყვარს და ეს საერთოდ გამგეობაში პირველია, მე მგონი, ასე მგონია, რომ ყველა პარტიას რო გადავხედე, ყველა ეს არის პირველი სულა იმისაც, რომ იყვნენ ის ეთნიკურად უმცირესობებიც წარმოადგენოთ ჩვენი გამგეობაში, რომლებიც ფაქტიურად საქართველოს მოსახლეობაა და საქართველოს მოქალაქეები არიან და ეს ყველაფერი ჩვენ დავანახეთ, რომ გამგეობის ყველა წევს, ყველა კუთხიდან უნდა ქონდეს თავისი ერთი სიტყვა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან არის გამჭვირვალობა, არის დემოკრატია და არ არის ის, რომ ერთპიროვნული ლიდერობა.
და არც ისე რომ აი იყო ლაპარაკი ქალბატონ ჟანა სულ მოკლედ ვიტყვი იყო ლაპარაკი რომ ბატონმა სერგომ უეცრად აი ნოღაიდელიძოს ამბონდა აი თავისი უეცარი ის მოიყვანა აი ძმაკაცები ძმაბიჭები რაღაცა ესეთებიც არიან მაგრამ ჩვენ დავამტკიცეთ რომ აქ ძმაბიჭობა და მეგობრობა და ის კი არ იყო მართლა სამუშაო გუნდი იყო მაგრამ კიდე გავფართოვდით კიდე გავიშალეთ ეს სამუშაო შეხვედრა ჩვენ 3 საათიანი სამუშაო შეხვედრა ქონდა იქ დაიგეგმა რა თქმა უნდა სტრატეგია საარჩევნო სიტუაციები მომავალში როგორ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ეს ერთად მოუყარეთ და თელი ეს ყველაფერი გვაძლევს საშუალებას იმისას რომ ჩვენ სხვა პარტიებთან არ მინდა ახლა ასოცირება გავაკეთო მაგრამ ხალხი რომელიც არჩევნებიდან არჩევნებამდე კი ვერძლებენ პარტიებიც იშლებიან ჩვენ პირიქით გავფართოვდით პირიქით გავძლიერდით და ისეთი სახეები შემოვიყვანეთ რომელსაც რეგიონები ხარს უჭერენ და ეს იყო ჩვენი პრიორიტეტი და ამ პრიორიტეტით მივდივართ კეთილი ბატონ ხუჩას მეტნაკლებად აქვს ასე ვთქვათ ემოციური ფონის გამოხატვის საშუალება იმიტომ რომ ის გამგეობის წევრია და ბუნებრივია პარტიის ავანჩავანი იცის მაგრამ სრულიად ახალი სახეა რომელიც წინასაარჩევნოდ შეიქმნა ასე ვთქვათ ბატონ თემურ ბობოხიძის სახით ეს არის ადამიანი რომელიც პარტნიორი გახდა სერგო ჯავახიძის ამ შემთხვევაში მის პარტიული სიით გადის და ნაძალადევში წამოაყენა თავის კანდიდატურა ბატონ თემურ თქვენთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესოც იყო ეს ყრილობა და მოდით პირდაპირ მინდა ვკითხო თემურ ბობოხიძეს რა დაანახა ამ ყრილობამ რა დაინახეთ ამ ყრილობის ფარგლებში როდესაც ესწრებოდით და ამ ხალხს უყურებდით მოგესალმებით პირველ რიგში მინდა შევეხო საქართველოში მიმდინარე მოვლენებს კი ბატონო ის რაც ტელევიზიით უყურეთ ყველა მესამაზანი ფაქტებია და თავისთავად ყველა ძალიან შეძრა ამ ფაქტებმა რაც შეეხება ჩვენ შეხედულებას ამასთან დაკავშირებით ყველა უნდა დაესაჯოს უმკაცრესად და როგორც პოლიტიკური ორგანიზაციამ უნდა გააკეთა განცხადებაც რომ აუცილებელია მმართველმა პარტიამ აგოს პოლიტიკური პასუხისმგებლობა აიღოს თავის თავზე ეს არ არის მარტო ის რომ გადადგა მე ერთი მინისტრი მეორე მინისტრი არსებობს პოლიტიკური პასუხისმგებლობა ჩვენ თუ შევხედავთ ახლა შაშკინიც იყო შინაგან საქმეთა მინისტრი იმ პერიოდში არ ხდებოდა ეს ზალათობა ესე იგი ფაქტიურად უნდა გადამდგარიყო შაშკინიც ბატონ თემურ დაიწყეთ ისეთ საკითხს მსჯელობა რომ უკვე მაყურებელი გვყავს მე ვეჭვობ რომ სწორედ ამასთან დაკავშირებით აქვს კითხვა არ მინდოდა გამეწყვეტინებია მაგრამ იქნებ შემდგომ გავაგრძელოთ ბრძანეთ კეთრის სამეგრელოს რა გულში საერთოდ რაზეა თქვენზე ის მთელი სამეგრელო თქვენზეა დიდი კმაყოფილი ძალიან მაგარი კმაყოფილია ოღონდ ახლა ვიღაცები შეიძლება შეპარულებია თუ გამოპარულები ზუგდიდში დგას თქვენს კაი სახელი შეპარულია ახლა მთელი რაც არ უნდა ვიღაცა არ შეგვეპარება ეს ფაშისტები რომ დავემხოთ აქეთკენ რომ გადაერთოთ ყველა ამაზე თქვენ მაგრამ გამოგიდგება სამეგრელო იცოდეს. კარგი, დიდი მადლობა სასიამოვნო სიტყვებისთვის. ბუნებრივია ხა თქვენ შეგიძლიათ უპასუხოთ მაყურებელზე თან გააგრძელოთ რაზეც საუბრობდით მე არ მინდოდა რომ ნუ მოგიწონეს სტრატეგია ზუგდიდში და ალბათ მე მგონი ბატონ ხუჩას ექნება ამაზე რეაქცია. ჩვენ საერთოდ არასებობს გუნდი რომელსაც საერთოდ აი სტრატეგია არ ქონდეს აღებულ ჩვენ ყველგან ყავს რა თქმა უნდა ყველგან გავდივართ არჩევნებზე მაგრამ ეხლა სამეგრელო ყოველთვის იყო ხოლმე აი ვიღაცისთვის აი ხერხემალი და ამისთვის არ აგვიღია ჩვენ მაგრამ ჩვენ სამეგრელოში საერთოდ ყველგან საქართველოში ძალიან კარგი კანდიდატები ყავს ძალიან ისეთი ხალხი რომელსაც მართლაც სხვანაირად არ გამიგოს აი სამეგრელოში ყოველთვის იწყებოდა თქვათ და მთავრდებოდა ყველაფრის გადაწყვეტა და ყოველთვის გადაწონის ის იყო ხოლმე და სამეგრელოს მიციგებდა ის ყოველთვის მე ყველასთან ყველა კუთხეს და მის მიმართ ძალიან ისეთი ის მაქვს მაგრამ მეტომ არ არის ახლა მე სიტყვაზე შეხება მაქვს როგორც ახლა მოყოლები ყავს სამეგრელოში და ვიცი თქვათ რა ხალხი არის როგორ ხალხი არის და ჩვენ ყველგან ყავს ის კანდიდატები ყველგან არის ისეთი კანდიდატები რომლებიც აი თავსდებენ და მართლაც აი ჭეშმარიტად საუბრობდა ის პიროვნება რომ აი ახლაც ჩვენი ლიდერი ჩვენი გუნდი არის ჩაბდანდნენ აჭარაში შემდეგ სამეგრელოში თელი შეხვედრები და თელი სიმართება და მართლაც ახლა თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატი თუ გამოიჭერა ამ სიტუაციაში მეტყვი რომ ყველა უკვე დგას იმ პიკზე და ამ პიკის მოლოდინში ალბათ 1 ოქტომბერს ჩვენ დავანახებთ ყველაფერს არა მარტო სამეგრელოდან საერთო სიტუაციიდან კეთილი მადლობთ ბატონ ხუჩა ბატონ თემურს მინდა რომ გავაგრძელებინო სიტყვა იმიტომ რომ ყრილობაზე ვსაუბრობდით რაც თქვენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია რაც შეეხება ჩემი და ბატონის სერგოს ურთიერთობა ნუ ეს დაიწყო ამ არჩევნების პერიოდში მე დავინახე ამ პარტიის ძალა რა ძალა აქვს რა შემადგენლობაა როგორი ერუდირებული ხალხია და ნამდვილად ძალიან მომეწონა ურთიერთობა ასევე ჩვენი რეგიონალური ორგანიზაციებიც შემდგომში გააგრძელებენ ურთიერთობას და უფრო ძლიერად გავძლიერდებით და ერთობლივად
ჩვენ გადავწყვიტეთ რომ მემორანდუმი გავაფორმოთ ურთიერთთანამშრომლობისა, მარტო 1 ოქტომბერს არ დამთავრდება ჩვენი პარტიების თანამშრომლობა, ეს გაგრძელდება შემდგომ ეტაპზეც. ამ ყრილობაზე ამომრჩევლის, ასე ვთქვათ, პოტენციური ამომრჩევლის თავყრილობამ დაგანახათ და იმედი მოგცათ თუ არა, რომ შესაძლოა თქვენს ნაძალადევში გამარჯვებისკენ უფრო მეტი კართ ბლანში გქონდეთ. აუცილებლად ჩვენ მთელი პარტია როგორც თქვენ მამული და სამართლიანი საქართველოს ერთიანი ძალებით ვებრძვით, პირიქით უფრო ძლიერად ვებრძვით, გავერთიანდეთ ახალი ძალების შემოვიმატა. გაურკვევლად ძლიერი კანდიდატები არიან ნაძალადევში, მაგრამ ჩვენი წარმატება სველით როგორც მაჟორიტარული, ასევე პარტიული სისტემა. კეთილი, რა თქმა უნდა, როდესაც ხელს ჩაიქნებდა მიგაჩნია რომ შესაძლოა ვერ გაიმარჯვა, ბუნებრივია უკვე ენთუზიაზმიც გეკარგება. ჩვენ არ ვაპირებთ ფარხმის დაკას, ვიბრძოლებთ ბოლომდე. აქვს თუ არა ქალბატონ თამარსაც მსგავსი ენთუზიაზმი, როგორც ბატონმა თემურმა ბრძანა ახლა თავის პასუხში. ასეთი იმედი თუ ყურებს თუ არა საკუთარ გამარჯვებას. მივესალმები პირველ რიგში ჩვენ თქვენს ეთერს, ჩვენს ტელემაყურებელს. მეც მინდა ვისარგებლო ეთერით. შევეხო ამ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს, არ მომეცა მე რომ მიმემართა საზოგადოებისთვის და ყველას დიდი მწუხარებით, თვითოულ იმ ოჯახს, თვითოულ იმ ადამიანს, ვისაც ეს ტკივილი შეეხო, ვისაც ეს მძიმე განცდა შეეხო, ყველას თანაუგრძნობ. მე თვითონ პროფესიით იურისტი ვარ, საადვოკატო საქმიანობიდან მოვედი, მართალია სისხლის სპეციალობით არ მუშაობდი, მაგრამ ხშირად მესმოდა მე ეს რომ ციხეებში ძალიან დიდი უბედურებები ხდება, ძალიან დიდი საშინელი ტრაგედიები ხდება, მაგრამ როგორც იტყვიან ხოლმე ნანახს გაგონილი ჯობია, უფრო მეტად ამ ნანახმა დაზაფრა მთელი საზოგადოება და ხალხი და მე მინდა რომ თანაუგრძნო ყველა ადამიანს. გაგაგრძელებიათ ბუნებრივია თქვენს პასუხს, მაგრამ მაყურებელს მოусმინოთ, იქნებ კითხვა აქვს. ბრძანეთ. ჩემი აზრით დაფიქსირება მინდოდა შანაერი კითხვა მაინც და მაინც არ მაქვს. ნუ მე ნაციონალურ მოძრაობაზე მინდა ვთქვა, სააკაშვილის პარტიაზე, რომ მე წუხვა რომ ხელს უშლის სამხას რომ მოვიდნენ მთავრობაში და რაღაც წვლილი შეიტანო თავიანთი წვლილი და ხალხს დაეხმარონ ელემენტარულად. მე რუსთავი რეკავდა. ყოველ დღე კი გვაწუხებენ, მოდიან და ხმა მოგვეცითო და აი ხან რა მოაქვთ კალენდარი ხან რა ვიცი. ანუ აღარ შეგვიძლია დილასაღამო აკაკუნებენ და ელემენტარულად მინდა რომ ჩემი ხმა გაჟღერდეს ტელევიზიით მოისმენო რომ ხარ ჭერში უდგათ ლახანკები პირადად ჩვენც და ვერ შევდივართ პირაში რომ ვიცხოვროთ სხვაგანვარ დროებით და ამასე ოროდი განცხადებები გვაქვს დაწერილი და საერთოდ არ გვაქვს ყურადღება და რა ახლა უნდა თქვი ვერ გავიგე. კეთილი და ანუ მე მესმის თქვენი პოზიცია გულისკივილი ძალიან ბევრი ადამიანი აღშფოთებული იმით და ელოდება ასე ვთქვათ იმედის თვალით 1 ოქტომბერს მიაჩნიათ რომ სრულად რადიკალურად შეიცვლება საქართველოში ცხოვრება. ეს ენთუზიაზმი ბუნებრივია და საფასებელია, თუმცა მართლა მარჩიელობის და მკითხაობის დონეზე შეგვიძლია ამ ეტაპზე ვისაუბროთ იმაზე, რა იქნება არჩევნების შემდგომ. თუმცა ამასწინათ ერთ-ერთ ეთერში ვიხუმრე კიდეც, რომ ლელა კაკულია ორი გამოდგამეთქი მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც პირდაპირ განაცხადა, რომ მე ზუსტად ვიცი რა იქნება 2 ოქტომბერს. თქვენ რა პროგნოზით არა, პროგნოზე ალბათ ცოტა უმადური საქმეა. რა მესიჯებით მიდიხართ ამომრჩევლამდე ქალბატონ თამარ, რა იქნება თქვენი, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი ამომრჩევლებისთვის 1 ოქტომბრის? ჩვენ პირველ რიგში მიუხედავად ამისა, რომ ესეთი დაძაბული სიტუაციაა და დაძაბულ მდგომარეობაში გადავიდა მთლიანად არჩევნების ეს წინა პერიოდი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენი მოძრაობა, ჩვენი პროგრამული მოძრაობა არ შეგვიწყვეტია, პირიქით უფრო აქტიურები გავხდით იმ კუთხით, რომ თითოეულ ამომრჩევლის ოჯახთან მივდივართ, თითოეულ მოქალაქეს ველაპარაკებით, ვიგებთ მათ პრობლემებს და ფაქტიურად ჩვენ ეს ფაზა არ გაგვიჩერებია, აქტიურობის ფაზა არ გაგვიჩერებია. მე მინდა მივმართო ამომრჩეველს, პასიური ამომრჩეველი იქნება თუ აქტიური ამომრჩეველი, ყველას ვთხოვ, ყველას მოწოდებით მე არ ვეტყვი, ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, იმიტომ რომ მე ამის უფლება არ მაქვს ვინმეს მოუწოდო, მე უბრალოდ რჩევის მიზნით შემიძლია გამოვიდე და ვუთხრა რომ ძალიან ვთხოვ ყველას, გამოვიდეთ ყველანი არჩევნების დღეს, თვითოულმა ჩვენთაგანმა დავაფიქსიროთ ჩვენი ხმა, ჩვენი არჩევანი, ჩვენი უფლება. ეს იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. თუ ჩვენ ვფიქრობთ და ვცდილობთ და გვინდა ჩვენ ნამდვილად ჭეშმარიტი, ღირსეული და ღირებული
ინტეგრირებული ქვეყანა გვინდა ის ფასეულობები, რომლისთვისაც ვიბრძვით და რომელიც ჩვენ საოცნებოდ გვექცა, ამიტომაც ჩვენი ეს არჩევანით 1 ოქტომბერს უნდა გავაკეთოთ. უნდა გავაკეთოთ ჩვენ ხმამაღალი განაცხადი. თავისუფალი ნება გამოხატოთ. ასეთი რამ ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ. არსებობენ საქართველოში ამომრჩეველთა ის სეგმენტი, ის კატეგორია, რომლებიც დაუშვათ აქამდე ღიად ვერ უჭერდნენ ვერცეთ პოლიტიკურ სუბიექტს მხარს. ანუ მათ მიაჩნდათ, რომ არავინ არ არის სანდო. შესაბამისად, ქვეყნის მართველი ძალა მით უმეტეს არ არის სანდო, იმიტომ რომ 8 წელია ხელისუფლებაშია და არსებითად არაფერი არ შეუცვლია იმისთვის, რომ უკეთესად წასულიყო ქვეყანა და წინსვლით ევლო. მაგრამ აი ამ კადრების საშინლად საყურებელი კადრების შემდგომ ადამიანებში უკვე ნიჰილიზმა დაისადგურა. რეალურად გაიზარდა ის სეგმენტი, რომელიც არაპირებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. რას ეთქვით ამ ადამიანებს, არის დიდი ურწმუნოება, დიახ, არის დიდი ურწმუნოება, არის დიდი უიმედობა იმისა, რომ ფაქტიურად ძალიან დიდი მასა მოსახლეობის და ამომრჩევლის არის უიმედოთ იმისა, რომ შეიძლება ჩვენ კიდევ ერთხელ შევცდეთ, გავაკეთოთ არჩევანი, მაგრამ ვერ მივიღოთ ის შედეგი, რასაც ჩვენ ამ არჩევნებით ველოდებით. ჩვენ ვეუბნებით ჩვენი პარტიის სახელით მოძრაობა სამართლიანი საქართველოს. ვეუბნებით, რომ ჩვენ ვართ ახალი სახეები, ჩვენ ფაქტიურად, ჩვენ პოლიტიკურ მოძრაობას, ჩვენ პოლიტიკურ მოქმედებას ახალი ფურცლით ვიწყებთ ისტორიას ფაქტიურად ახალი ფურცლით. ახალი სახეები ვართ და ვეუბნებით, რომ ჩვენ შეგვიძლია ერთხელ მაინც გვენდოს მოსახლეობა, გააკეთოს თავისი თამამი არჩევანი და ამითი თუ კიდევ იმეთი გაცრუება ექნება, მაშინ ფაქტიურად ესე იგი ჩვენი ქვეყანა წავა ალბათ უფრო უარესობისკენ და ბატონ თემურს მინდა ვკითხო. ქალბატონი თამარი შეეხო ასეთ საკითხს. კარგად გაპიარებული პოლიტიკოსები და ახალი სახეები ქართულ პოლიტიკაში. თქვენ როდესაც მე გაგიცანით ამ ეთერის ფარგლებში პირველად, მაშინ თქვენ თქვით, რომ სულაც არ ვარო ახალი სახე ქართულ პოლიტიკაში, უბრალოდ თქვენ გქონდათ ერთგვარი პოლიტიკური ბექგრაუნდი, რომელიც ნაკლებად იცოდა საზოგადოებამ. მაგრამ აღმოჩნდა ასეთი სავალალო ტენდენცია, რომ რატომღაც ამომრჩეველი დებს ფსონს კარგად გაპიარებულ პოლიტიკოსზე, რომელიც ძალიან ბევრ პოლიტიკურ თამაშებში არის შემჩნეული და სხვათა შორის ძალიან ცუდადაც. რამდენად სწორია ეს ტენდენცია, რამდენად ცხოვრობთ ფასადურ სახელმწიფოში და რამდენად მოგცემს ხეირს თქვენი აზრით იმ ადამიანების ამორჩევა, რომლებიც წლების მანძილზე პოლიტიკაში არიან, ზოგი ხელისუფლებაშიც იყო, შემდგომ რაღაც ნავი გადაბრუნდა და ოპოზიციაში წავიდა. აი ასეთი ადამიანების დრო როგორ დავამთავროთ საქართველოში და დავიწყოთ სრულიად იმ თეთრი ფურცლიდან, რაზეც ახლა ქალბატონი თამარი ბრძანებდა. რაც შეეხება დღეს დაეჯახა ორი ძლიერი, ფინანსურად ძლიერი პარტია. ეს არის ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ესენი ესე რომ ვთქვათ 2 მილიარდელი პარტიები დაეჯახნენ ერთმანეთს. და ამ ფინანსურ ბრძოლაში თავისთავად ჩვენი გამოჩენა ძალიან ძნელია. აქ არის ერთი ჩემი მაგალითად პირადად ხვდები მოსახლეობას და გვაქვს გარკვეული ურთიერთშეხება, სადაც ეს პარტიები არ მიდიან. არის ესეთი უბნები, აი მაგალითად არის ესეთი უბანი ქუჩა, ბახმაროს ქუჩა, ნაძალადევში, რომელიც საერთოდ გზა არ არსებობს. იქ აი სასწრაფო ვერ მივა, სახანძრო ვერ მივა, წყლის მილი გახეთქილია, ესე წყალს ვავთო, რომ იქიდან წყლის დალევა არ შეიძლებაო და როცა ჩავატარე შეხვედრა ტელევიზია რომ მოვიდა ესეთი კითხვაც დამისვას, აქ როგორ მოაგენიო? არის ესეთი ადგილი, სადაც არ მიდიან და მარტო ეს პიარი კეთდება ამ დიდი პარტიებისა ცენტრალურ უბნებზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ დიდი შანსი გვაქვს რომ მოვიგოთ, იმიტომ რომ არც ერთი დეპუტატობის კანდიდატი აი ესეთ უბნებში დავდივართ ჩვენ შეხვედრაზე არ მიდის მოსახლეობასთან. ბატონ თემურ, თქვენ იცით ამომრჩეველთა სიის დაზუსტების კომისია მუშაობდა. როგორ ფიქრობთ, ახლა მე მენიშნა თქვენი ეს ნათქვამი იმ ქუჩაზე, რომელიც თქვენ ძლებს იპოვეთ? მიაგნებდა მამუკა კაციტაძის კომისია ამ ქუჩას? იქნებიან თუ არა სიაში, როგორც ამომრჩევლები დარეგისტრირებული? ალბათ როგორც ამომრჩევლები მაღაზე არ დაგვისვავს კითხვა, მაგრამ დარეგისტრირებული არიან. ეხლა ამ წუთში უცებ მომაფიქრდა თქვენ რომ ბრძანეთ, რომ თუ ვიღაცას მივიწყებული აქვს და თქვენ ძლივს აღმოაჩინეთ. შესაბამისად მამუკა კაციტაძის კომისია არ შეწუხდებოდა ალბათ ამ ადამიანებს. ჩვენ რაც გადავამოწმეთ, ეხლა ცესკოს მონაცემებით არიან ეს მოსახლეობა შეყვანილი სიაში. მაგრამ საქმე ეს არის, რომ არ მედიან, აი რამოდენიმე მოწვევის დეპუტატია ნაძალადევში, იყო რამოდენიმე წელია, არის 4 მოწვევის დეპუტატია და მოსახლეობა არ იცნობს. ეს ძალიან ცუდია, როცა მოსახლეობას დეპუტატთან არ აქვს შეხება.
და როცა შესთავაზეს ჩემ კონკურენტ პარტიებს ახლა არ დავასახელებ ვინ არის თვითონ მოსახლეობამ გააჟღერა რომ მოსულიყვნენ და ენახათ რა ხდებოდა არავინ არ მივიდა ეს არის სწორედ ჩვენი ეს გამარჯვების საწინდარო რომ ისინი არ მიდიან იმიტომ რომ მათ სათქმელი არაფერი აქვთ ჩვენი მისვლით იქ რომ მივდივართ იმიტომ რომ როცა დეპუტატი გავხდები და ჩვენი პარტია გავა პარლამენტში ну მე ვარ ძალიან ერთიან პარტიაზე რითაც ვიღებთ მონაწილეობას თავისთავად ეს მოსახლეობა უკვე მოვა და მოგთხოვს რომ მოხვედი დაგვიდექი და შევკვირდი უნდა გააკეთო ჩვენ ვალდებულები ვიქნებით აუცილებლად რომ მოსახლეობის გვერდზე დავდგეთ და მივიღოთ ის მაქსიმალურად იზომები რაც საჭირო იქნება აი ეს არის ჩვენი ძირითადი მმართველობა კეთილი ბატონ თემურის სიტყვიდან მინდა ბატონ ხუჩა თქვენთან გადმოვიდე ბატონმა თემურმა მომრჩეველთა შეხვედრა ახსენა და კიდევ ერთი თქვენს კონტექსტში მენიშნა ასეთი რამ ძალიან ბევრი კანდიდატია მე მგონი დამეთანხმებით ყველა თქვენგანი ისეთი რომელიც პარტიის ოფისში ათენებს აღამებს მაგრამ მოკალი და მომრჩეველთან გაუშვი შეხვედრაზე არ ვიცი ამას რაღაცა რიდის გამოაკეთებს ხათრის გამოაკეთებს თუ უბრალოდ სათქმელი არაფერი აქვს ეს სხვა საკითხია მაგრამ ამჯერად როდესაც თქვენ მიდიხართ ამომრჩეველთან და ხვდებით კრწანისის მოსახლეობას ბატონო ხუჩა რა არის ის ძირითადი საკითხი რაზეც აქცენტს აკეთებს მოსახლეობა და რაზეც გეუბნება რომ თქვენ მოხვალთ თუ არა პარლამენტში პირველ რიგში მე მინდა გადამიწყვიტო ეს პრობლემა ეს არის პოლიტიკური საკითხები თუ ისევ სოციალური საკითხები რომელიც ბოლო წლების მანძილზე ძალიან აქტუალურია და მხოლოდ ამ ჭრილში შეიძლება განიხილოს ადამიანმა პოლიტიკური საკითხები მოგახსენებთ ჯერ სანამ უშუალოდ შეკითხვას გავცემ პასუხს მე მინდა რაღაც ასეთი დაკონკრეტებით თქვა რომ საერთოდ ერთხელ და სამუდამოდ მაჟორიტარების კანდიდატებმა უნდა ისწავლონ რომ ყველა კანდიდატი ეხლანდელი იმაზე არ გეუბნები არჩევნების დროს და საერთოდ ყველა კანდიდატი თავისი მისვლით და საუბრით და თქვათ ნებიდეს ნაციონალი იქნება თუ ქრისტიან დემოკრატი იქნება ვინც არ უნდა იყოს ყველა ატყუებს მოსახლეობას ჯერ ხალხს ის უნდა გავაგებიოთ რომ ჩვენ პარლამენტში რომ მივდივართ პრარაბები კი არა ვართ კაცო ვინმე სამი აუშენოთ ის არის საკანონმდებლო ორგანო სადაც ჩვენ იმ კანონებზე უნდა ვისაუბროთ რომელიც შვებას მისცემს იმ ხალხთა ყველაფერი და ერთადერთი სიტუაცია ის იქნება კიდე როდესაც თავისუფალი დრო გვექნება 4 წლის მიჯნაზე კი არ უნდა გაგვახსენდეს არჩევანი მე სულ დავდივარ წანისიარ თუ თელი თბილისია მივდივარ შეხვედრა და ხალხთან ის ურთიერთობა მე სულ ფეხით მოვდივარ არაფერი ავტობუსით ვიცი ისიც ვიცი მაგის პრობლემა არ მაქვს ეს იმათ კითხეთ აი თავისთავად იმათ როგორიათ აი ყველა პარტიის იმას ვამბობ ვინც ამხელა ფულებს და ამდენ სასწაულებს ხარჯავს იმაში რომ ხა ბილბორდები დაწყებული ტელევიზიით ამთარებული ეხლა კარებს ვერ გააღებ ხალხი ჯერ ისედაც საგანსახადო კითხვებით არ გულგახეთკელი გადმოვარდება ეს ისა და ის გონიათ კიდე საგანსახადო რამე ხوار მომივიდაო და ამათი ბუკლეტებით არის აჭრილებული თელი სახლი თელი ეგეთ წოდებული ის სადარბაზოები აღარ ლაპარაკობ გაჩერებებზე გადაწყებილი გადმოწყებილი ყველაფერი ამ სისულელს და ამაში და ხალხს პიტნასავეთ აი ვისო პიტნას ატენიან ისე ატენიან ხო შედალო ცვილიშვილი ხო განსაკუთრებით მინდა ნაციონალებზე და ქრისტიან დემოკრატების სიმოცე ვილაპარაკო საკრებულოში არიან აი ჩემთან ვინც არიან კონკურენტები გამოჭიმული და ხალხთან მიდიან კრწანისში და ეუნებიან აიო პარლამენტში ამერჩიო და ყველანაირად გვერდში დაგიდგებიო აგირჩია ხო 2 წლის წინ ხო თუ რამეს გაკეთება გინდა საყვარელიძე რო იყო ის იყო პროკურორის მოადგილე იყო თუ იუსტიციის მინისტრის მოადგილე იყო თუ რაც იყო რა მნიშვნელობა თავრობაში იყო ხო ან ეს ნაციონალის კანდიდატები რო გამოიჭიმებიან სადაც ასფალტი დაიგება 1000 რაღაც გაკეთება თვითონ იბრალებენ მაგას კანდიდატები მე ვაკეთებო გასაგებია ბატონ ხუჩა მაგრამ თქვენ ყავთ შოთა ხაბარელი და უკაცრავად მაყურებელი ყავს და შემდგომ მინდა დაგისვათ კითხვა ბრძანეთ გამარჯობა ბატონებო და ქალბატონებო გამარჯობა ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ მე მინდა ეხლა მაგ ბატონს ეხლა თქვენ ქალბატონო თქვენ გირძე რომ ზის მიმართო ძალიან ავთხოვთ ახლა ნუილანძღებიან ნუიტათხებიან წეღანაც თხოვე ერთი პარტია იყო მან და ახლა თხოვენ არ არის საჭირო ამდენად და საერთოდ როცა გამოდის ეგ ახალგაზრდა ტელევიზიაში ყოველთვის ილანძღება და არ შეიძლება გენაცვალე ხომ ხედავთ როგორ არიან ერთნაირად ძალიან დიდი მადლობა მე არ მინდა მხარი დაუჭირო ამ შემთხვევაში ბატონ ხუჩას მაგრამ მინდა ისე შეგახსენოთ რომ ამომრჩევლის ძალიან დიდი ნაწილი ფსონს დებს იმ ადამიანზე ვინც უფრო კარგად ილანძღება ვინც თავის კონკურენტს განსაკუთრებით სადგეგონ ახლა ეთყობა ეს პიროვნება ახლა ნაციონალებს შევეხე და ძალიან მოხდა გულზე ისეთი იმას ახლა ლანძღვა სხვა რამეა და როდესაც ამხე მე რა ვთქვი ახლა გასალანძღი ხო გასაგებია მოდით ესე დავაკონკრეტოთ მაშინ კითხვა ბატონ ხუჩა ბინძური მეთოდებით ბრძოლა ძალიან აქტუალურია წინა საარჩევნო პერიოდში კომპრომატების ომი რომელიც ჩვენ უკვე დავინახეთ ბოლო 1 და 2 კვირის მანძილზე გასაგებია რომ შემზარავი იყო ეს კადრები მაგრამ მოდით ისიც ვაღიაროთ რომ ეს იყო ერთგვარი პოლიტიკური თამაშის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი შემადგენელი რგოლი რამდენად სწორია დღეს
პიარის თვალსაზრისით კომპრომატების ომი და რამდენად სწორია ამ მომრჩევლამდე როგორ მივიტანთ ჩვენ ამ ბინძური მეთოდებით თამაშს და ერთმანეთის ჩაძირვობანას. ალბათ ეს შეიძლება ეს თამაში შეფასდეს. ქალბატონო ჟანა, ეხლა თქვენ ამ ბოლო ფაქტებზე საუბრობთ, რაც მოხდა ხო საქართველოში. ეხლა შემზარავი რაც იყო, ხალხი აღშფოთებით გამოვიდა და მე რომ მეუბნება ეხლა ქალბატონი, მე ეხლა ესეთი ხმა ქონდა, დედისტოლა იქნება, რამიშულობა გეტყობა სხვა ძველი ისაა, ეხლა რაღაც ისეთი და ცოტა იმათ შევეხე, ხო? ლანძღვა კი არა, სასწავლო რაღაცებია. ემოციურობა იმას არნიშნავს, რომ ლანძღვას მე არავინ არ გამილანძღია. მე ვამხილე ესა ვინმეს შეურაცხყოფა მივაყენე, რაღაცა ისეთი ისუხსენე, რაც იყო იმაზე ვლაპარაკობდი, ხო, სიტყვაზე. ელემენტარულად არ არიან ეს ხალხი აღშფოთების ღირსი, არ აღშფოთა ხალხი? არ გამოდიან, ნახეთ, აი გაიაროს, აი ფილარმონიაში ეთქვა ფეხით არ დადიან ეს. მაგრამ პოლიტიკურად რამდენად გამართლებული იყო თქო ეს კითხეთ, ბატონო ხვიჩა, როდესაც კომპრომატების ომი მიმდინარეობს კონკურენტებს შორის. რაც შეეხება მაგ კომპრომატების ომს საერთოდ გამართლებას, ეხლა ორივე მხრიდან რომ შევხედოთ, აი ჩვენთვის მაგალითად ხო, ჩვენი პარტიისათვის და იმისთვის კომპრომატების ომი მიუღებელია ერთისთვის და მეორესთვისაც. პოლიტიკაში ასეთი მეთოდებით მოსვლა არც თქვათ მიშასიმინდა მე სიტყვაზე, არც გრიშასიმინდა არავისი არ მჭირდება. პატიოსნად შეგიძლიათ მოიგოთ ომი? პატიოსნად რაც შეეხება ომის მოგებას, ხო, საერთოდ ასეთი ისაა, რომ ჩვენ ყოველთვის მაგას ვამბობთ, რომ ჩვენი პარტია სამართლიანი საქართველოსთვის ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ თუ მართლაც აი ყველა პირველი და მეორე პარტიას ლაპარაკობ, ჩვენზე მეტი სახსრები აქვს, ჩვენზე მეტი თქვათ პარტიული საქმე. მოდით თანაბრად დავდგეთ იმ სტარტზე, ხო? ჩვენზე მეტი რეკლამა და ჩვენზე მეტი ყავს კიდევ მობილური თუ რეკავდა, ამიტომ ბოდიში მოგხადა იქნება რაც შეიძლება სწრაფად გავა. კარგება, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ, ძალიან კარგია ასეთი დებატები, მაგრამ მე მგონი ჩემის აზრით, დღეს ყველაზე გადამწყვეტია ერთ მუშტად შეიკრას ყველა პარტია და მიიყვანოს 1 ოქტომბრამდე არჩევნები. გასაგებია. დაუდგებით ჩვენ მოქალაქეები გვერდში. დიდი მადლობა ქალბატონო, სხვათა შორის ეს იყო საკითხი, რომელზეც ხშირად სპეკულირების საგნად იქცეოდა ხოლმე წინა საარჩევნოდ. ვერა და ვერ მოხერხდა კონსოლიდაცია ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკური პარტიების. იმიტომ, რომ უჩემოდ ვინ იმღერეთა ჟინი ჰქონდა გარკვეულ პარტიულ სუბიექტებს. რატომ არის საზოგადოებრივი დაკვეთა, როცა ხშირად პოლიტიკოსები საუბრობენ ხოლმე ამაზე, ასეთი როგორც ქალბატონმა ბრძანა და რატომ ვერ ასრულებთ თქვენ ამ საზოგადოებრივ დაკვეთას? ბატონო ხვიჩი. რაც შეეხება ძალიან სწორი კითხვა იყო დასმული, რომ გადავდოთ თქვათ ყველაფერი, დავდგეთ ერთად, მაგრამ ერთად დადგომა მე მგონი იგულისხმება იმას, რომ ერთი გუნდი ახლა თავისთავად ვერ შედგება, მაგრამ ის ბრძოლა, რასაც ქვია, ჭეშმარიტი სიტყვა ჩვენი სამართლიანობისათვის ბრძოლა, აი ესეთი ის უნდა გავაკეთოთ. ჩვენი პარტიული მობილიზაციით, ვისაც მართაც საქართველოს და ქართველი ხალხი აინტერესებს და არა ის, რომ სიტყვაზე ვის კომპრომატი დაუდო, ვის ფეხი დაუდო, ვის ასე მოხდება, ვის ასე როგორი ის იქნება, მაგაზე ჩვენი პარტია არასოდეს არ ყოფილა აგებული. ჩვენ არჩევნების მომხრე ვართ, ჩვენ გამოსვლები რა როგორ ანაირად ჩვენ ყოველთვის მივესალმებით, ყოველთვის გვერდში დაუდგებით, ჩვენი აქტივიდან დაწყებული, ჩვენი გამოსვლები, ჩვენი თქვათ ნებისმიერი საგაზეთო სიზგინა, სადიაგინა თუ გამოხმაურება გინა თუ ბრიფინგი გინა, ყველგან ჩვენი ხარ სადაც ხალხია, მაგრამ არჩევნებამდე რომ უნდა მივიდეთ, ჩვენ ამის მომხრე ვიყავით, ვართ და ვიქნებით, იმიტომ რომ ყველა ჭეშმარიტად მოაზონი ადამიანი იტყვის ამას, რომ არავის არ ჭირდება ქვეყანაში ქაოსი, არავის არ ჭირდება ქვეყანაში, თქვათ, აი ისეთი სიტუაცია, რომ სისხლის ზღვა, რაღაცა ხო ხვდებით, რომ აი ხალხი რაღაცას კი ელოდება არჩევნებს, მაგრამ ძალიან დაძაბულობას ელოდება. აი შიშის ის აქვს სინდრომი, ხო, ეს როგორ მოდის ახლა ვირას თესავს, ახლა ნაციონალი რას ამოს, სხვა რას პირდება, ხო? ამაში ყველაზე განმუხტა იქნება წყნარი მე არჩევნების დღესაც მეშინია მე რა იქნება და როგორ იქნება, იმიტომ რომ ხალხი ძალიან დამუხტულია და ჩემი უყვით ახლა და ტელევიზიაში იყოს მარტო ასეთი ისა, თქვა და ჯერ ისეთი რა დაინახა და სხვაგან არ იყოს და მე უარესი იქნება ეს. მე თუ ფიქრობ იმას, რომ უნდა იყოს არჩევნები სამართლიანად რო ჩატარდეს, ყველა უნდა იყოს სამართლიანად, ყველა უნდა მივიდეთ, ყველა უნდა დავაფიქსიროთ მეზობელი, ნათესავი, ყველას უნდა უთხრათ, რომ მივიდეთ და აი მართლა დავაფიქსიროთ ჩვენი სიტუაცია, დავიცათ ჩვენი ხმა. ეს უნდა იყოს ქალბატონ თამარს მინდა ვკითხო, ქალბატონ თამარ, რეალურად როგორც ყველა არჩევნებზე ხდება ხოლმე, მეტნაკლებად არის წინ წამოწეული ორი კანდიდატი. ახლა ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ ბუნებრივია ნაციონალურ მოძრაობას და ოცნებას, იმიტომ რომ ოცნება მაშინ არ იყო წინა არჩევნებში, მაგრამ რატომღაც ორი პარტია ყოველთვის არის ხოლმე ლიდერი. შესაბამისად, ორ კანდიდატს შორის მიდის ხოლმე ხმების გადანაწილებაზე საუბარი. მაგრამ არსებობენ ისეთი კანდიდატებიც, რომელთაც მეტნაკლებად იცნობს საზოგადოება და რატომღაც არც ხელისუფლებას და არც იმ მეორე ადგილზე გასულ თავის სიგაგებით გასულ პარტიას არ აინტერესებს ხოლმე ეს კანდიდატი. ძალიან ბევრი ადამიანია, რამდენადაც ვიცი თქვენს რაიონში წარდგენილი. მე მაინტერესებს, რამდენად დაბალანსებულია ურთიერთობა თქვენს კანდიდატებს შორის,
კომპრომატების ომი ძირითადად ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის მიმდინარეობს, ბუნებრივია, რომელიც ასახვას პოვებს ახლა კანდიდატებზე. Რამდენად გეგმაზომიერად მუშაობენ ეს კანდიდატები, რამდენად დაბალანსებული პოლიტიკა და დაბალანსებული ურთიერთობა აქვს და თქვენ ამ შემთხვევაში რატომ არ გამოდიხართ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ისეთი კრიტიკით და იმ ხილებით, როგორც წეხან ბატონმა ხუჩამ ბრძანა და მაყურებელმა გააპროტესტა. ფაქტიურად ჩვენ ერთი პარტიის სახე ვართ. მოდით მაყურებელი შემოვიყვანოთ და შემდგომ ერთად გაეცეთ. ალო. ბრძანეთ. მოგესალმებით, ქალბატონო. მე პირველად ვარ დღეს თქვენ ეთერში და ძალიან მაინტერესებს ერთი შეკითხვა აი ჩვენი მეგობრების მიმართ. რატო არიან ასეთი აგრესიულები დაუშვათ ქართული ოცნების მიმართ? მე მაგალითად ტელევიზორს ყოველთვის უყურებ და მივესალმები ინგა გრიგოლიას. ინგა გრიგოლია ნათქვამია და მაგის ისე რომ მე ოპოზიციას არ ვიწევო იმაშიო და ესენი რატო უდგანან ერთმანეთს ასე მიაზრზე არა ვარ. კარგით, გასაგებია ბატონო, ალბათ მე ბატონი ხუჩა გასცემს ამაზე პასუხს, ცოტა მოგვიანებით, იქნებ თქვენ მიპასუხოთ, რაც კითხეთ, როგორი ურთიერთობა გაქვთ კანდიდატებს ერთმანეთის მიმართ. და დამოკიდებულებები გაქვთ, თუ ხვდებით საერთოდ ერთმანეთს. ფაქტიურად შეხვედრები ჩემ კანდიდატებს, ოპონენტებთან უფრო სწორად არა მაქვს მე, იმიტომ რომ მე უშუალოდ ხალხთან მაქვს ურთიერთობა, ამომრჩეველთან მაქვს ურთიერთობა, მაგრამ ჩემს რაიონზე მინდა ვილაპარაკო და ჩემს რაიონს უნდა შევეყო, მე არ ვიცი ახლა სხვა რაიონებში რა ხდება, ალბათ იგივე სურათია და არ განსხვავდება ეს რაიონები ერთმანეთისაგან. უბრალოდ აქ ხდება უშუალოდ გამოკვეთილია ორი კანდიდატურა, ორი პარტიის, ორი ძლიერი პარტიის. ძლიერს მე რას გულისხმობ? ფინანსურად ძლიერს გულისხმობ, თორე ახლა თვითონ პიროვნულად რამდენად ძლიერები არიან ისინი და რამდენად შეუძლიათ მათ აი ეს რომ იტყვიან თავისუფალი არჩევნებში მონაწილეობის მიღების შემთხვევაში, რამდენად შეძლებდნენ ისინი თავიანთი კანდიდატურის პიროვნების წამოწევას წინ და რამდენად მოიგებდნენ ამ არჩევნებს, ეგ ცოტა გაურკვეველია და კითხვის ნიშნის ქვეშ დასაყენებელი საკითხია, მაგრამ თანაბარ პირობებში რომ იყოს ყველა კანდიდატი ჩაყენებული ამ შემთხვევაში, ხო? მაშინ უფრო მეტად უფრო კარგად იქნებოდა სახე გამოკვეთილი და პიროვნება უფრო კარგად იქნებოდა გამოკვეთილი. აქ ფაქტიურად რინგში გადაიზარდა ორი კანდიდატის ურთიერთობა და დამოკიდებულება. ერთმანეთის მიმართ მაკომპრომიტირებელი მასალების დადებით, ერთმანეთის მიმართ შეურაცხყოფელი გამოსვლებით და ვინ უფრო მაგარი იქნება და ვინ უფრო მეტ შეურაცხყოფას მიაყენებს, ამითი ფაქტიურად ახდენენ თავიანთი პიროვნების დაფიქსირებას ამომრჩევლებთან. მე პირადად ეს პოლიტიკა არ გამამჩნია ჩემ ამომრჩეველთან, მე მივდივარ ამომრჩევლს მათგან ვიღებ იმ მესიჯებს, იმ პრობლემური საკითხებთან დაკავშირებით, რაც მათ აინტერესებთ, რაც მათ აწუხებთ, რაც მათ ტკივათ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძიმე სიტუაცია პოლიტიკურად, ძალიან დაძაბულია ურთიერთობა, კი არა, უკვე ფიზიკურ შეხებაშიც გადაიზარდა ეს ურთიერთობები, მიუხედავად ამისა, ხალხი თავის პრობლემას მაინც არ ივიწყებს. და თითოეული მათგანი მაინც დასაწყებელია ქალბატონ თამარ, მაყურებელი ყავს კიდევ და იქნება უსმინოთ. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. მე ვრეკავ ნაძალადევის რაიონიდან. თქო ალბათ გქონდათ საშუალება მოგესმინათ ტელეკომპანია კავკასიაზე, სადაც მიდიოდა მის ქართული ოცნების გამომზეურება თბილისის მასშტაბით მაჟორიტარული კანდიდატების. საინტერესოა, იცით რა, ეხლა თქვენ არ გეხებათ, მაგრამ მომეცა საშუალება თქვენი ეთერი გვაძლევს ამის საშუალებას. თქო ვერაფერს ვერ დაუკავშირდა, იმენად უხელა მე მაცხოვრებელი ვარ, ჩვეულებრივი ამომრჩეველი ვარ. ალბათ დამეთანხმება ბევრი ვინც ისმენთ ამ გადაცემას. ქალბატონი თეატროლოგიანი თავის საპროგრამო გამოსვლებს მოსახლეობასთან იმით კი არიცხებს რა არის საჭირო რა უჭირს ხალხს და უშუალოდ რით შეიძლება მისმა პარტიამ და მისმა მოძრაობამ ხალხს შვება და მასშტაბებელი მოუტანოს ამით კი არიცხებს თავის გამოსვლას იწყებს მისი ოპონენტის მერაბ სამაგაშვილის ლანძღვით დამცირებით შეურაცხყოფით ამას ეხლა მე ასაკოვანი ქალი ვარ არა ვარ ტინგიცა გოგო რომ რაღაც ზედმეტი ემოციებით ვილაპარაკო და რაღაცა ჩემი ამბიციები გადმოგცეთ მაგრამ სრული პასუხისმგებლობით ვამბობ მიზანშეტონილი არ არის კანდიდატმა რომელსაც საერთოდ არ გაუვლია ნაძალადევის რაიონში არ იქნობს ამ ხალხის გაჭირვებას დალხინებას რა უქნებით ლაპარაკობს ამომრჩევლების სახელით რა როგორ ფეხქვეშ თელავს თითოეული ნაძალადევის მოსახლეობის ინტერესებს
ამ ყოველგვარი ამ მართლაც ინტერესებს, იმიტომ რომ ხალხმა ხომ კარგად იცის, უკვე მერამდენეთ ირჩევს თავის კანდიდატს, ჩვენ არც ბრმები ვართ, არც ყრუები ვართ, არც მუნჯები ვართ, კარგად ხედავთ, რა უჭერს მთლიანად საქართველოს და თითოეულ რაიონს, როგორ ჩვენ თეატრალუკიანი გვანახებთ უკეთესად, რა გაჭირვებაა, სად ასფალტი არის, დასაგები და საწყალია, გასაშვები. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო, იმდენად კარგად საუბრობდით, პრაქტიკულად ვერ მივეც საკუთარ თავს უფლება რომ გამეწყვეტინებია საუბარი, მაგრამ რახან ნაძალადებიდან დარეკეს ბატონ თემურ. კომპრომატების ომზე საუბრობდით ჩვენ და ერთმანეთის ჩაძირვის ხელოვნებაზე. თქვენი პირიდან თითქმის არ მსმენია რომელიმე კონკურენტზე, ოპონენტის მიმართ ასეთი დამოკიდებულება. რამდენად სწორი იყო ქალბატონი ამ შეფასებაში? ნამდვილად სრულიად სწორია ქალბატონი და მე დავამატებ, იმიტომ არ საუბრობს, რომ ეს არ არის ნაძალადების მოსახლე. ის ცხოვრობს ჩუღურეთში. ამიტომ არის ეს პრობლემები რა ხდება ნაძალადებში. მე პირადად ნაძალადების მოსახლე ვარ, მაგ რაიონში ნაძალადებში დავიბადე, გავიზარდე და მან ცხოვრობ ახლაც. და მე უფრო უკეთესად ხვდები მოსახლეობას, ვიცი რა აქვს. გასაჭირი რა აქვს, რაზე უნდა ვისაუბრო და როგორ შეგვიძლია შემდგომ, როგორც პარლამენტარი დაუდგეთ გვერდზე. რაც შეეხება მეორე კონკურენტს, მერაბ სამადაშვილს, მე მინდა ერთი ფაქტი მოვიყვანო, 3-4 დღის წინ ჩავატარე ბრიფინგი. ბრიფინგი ეხებოდა ჩვენს ოფისში დარეკილ ზარებს, შეურაცხყოფელ ზარებს, SMS-ებს, დამუქრებას, შანტაჟს და ყველაფერი ეს ხორციელდება ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატის სახელით, მერაბ სამადაშვილის სახელით. ჩვენ ჩავატარეთ ბრიფინგი და გვაინტერესებს რა ურთიერთობა აქვს ამ პიროვნებას, გვარდა სახელი არის ზურაბ ბოჭორმელი, რომელიც ამჟამად ცხოვრობს საფრანგეთში, არის საქართველოს მოქალაქე და იქ ნახდება ზარები და გარკვეულწილად მუქარა და ზეწოლა პოლიტიკურ ორგანიზაცია მამულის წევრებზე. ჩვენ მოვთხოვეთ საჯაროდ გავქცეთ პასუხი, ეს აქ მას უფლება თუ არა მერაბ სამადაშვილის სახელით ისაუბროს. პიროვნულად არ მაქვს მე შეხება არც ერთს არ ვიცნობ, არც ბატონ მერაბს, არც ქალბატონ თეას და ვერაფერს ვერ მოგახსენებთ. რაც შეეხება კომპრომატებს, არ არის ეს აუცილებელი, მთავარია ყველამ თავის პროგრამა წარმოადგინოთ, პრიორიტეტები, რითი ხვდებით მოსახლეობას, რა შესაძლებლობაა. მართალი ბრძანა ბატონო ხვიჩამ, ჩვენ არც არაბები ვართ, არც შენებლები, არც ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ, დაუდგეთ მოსახლეობას გვერდზე, მერიასთან იქნება მისასვლელი თუ გამგეობაში თუ ადგილზე, მათთან ერთად გავიზიაროთ ის და იქ ვიდგეთ მოსახლეობასთან ერთად და ეს საკითხები გადავწყვიტოთ, ეს პრობლემები და რაც შეეხება დეპუტატი, არის თლიანად საქართველოს დეპუტატი, ის კანონებზე უნდა იფიქროს, არის პრიორიტეტები, რომელიც თქვათ მამულს და სამართლიან საქართველოს აერთიანებს და ამ პრიორიტეტებზე უნდა ემუშაოს. კეთილი, მაყურებელი ყავს კიდევ მორგი შეკითხვით ბრძანეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ჩვენ გვინდა აი ზეგან ხანში ქალბატონმა რო ბრძანა თეატრალუკიანი. ძალიან ცუდად მესმის ბატონო თქვენ თეატრალუკიანიო რომ ასე ილანძღებაო და ეს ჩვენ ნადავლების რაიონიდან გირეკავთ და აი ესეთი რამ არასოდეს აი რამდენჯერაც თეატრალუკიანს შევხვდით და მოსახლეობას ხვდებოდა უპირველესად ლაპარაკობდა რომ სოციალურად აი ეს შეკითხვები რაც ჰქონდათ მოსახლეობას არავის არ გაულანძღია თეატრალუკიანს აი ეს პირველი რომ აი ამ ქალბატონმა დარეკა არავის არ სმენია რომ თეატრალუკიანი რომ ვინმეს ლანძღავდა ძალიან საინტერესოა ბატონო მაგრამ თქვენ იცით რომ მე ჟურნალისტი ვარ და ძალიან ბევრჯერ შემიჩნევია საეთერო სიუჟეტებში და კომენტარებში ქალბატონ თიასგან მსგავსი პრეცედენტი, ამიტომ მე არ მაქვს უფლება ბუნებრივია რომელმეს დავეთანხმო ან უარყო მსგავსი რამ, მაგრამ ასე ხელაღებით უარყოფა იმისა რომ ის კონკურენტებზე არ საუბრობს, ცოტა არ იყოს დამაჯერებელი არ არის. და ბატონი მერაბის ის რო იყო ამდენი წელიწადი რა გაკეთდა ის თავისას ლაპარაკობს ის რა გააკეთა. კარგი, დიდი მადლობა ბატონო, თუმცა ჩემი პოზიცია იმას არ ნიშნავს რომ მერაბ სამადაშვილს ბევრი აქვს რაიონისთვის გაკეთებული, მე მგონი ბატონი თემურიც დაგვეთანხმება, მაყურებელი ყავს კიდევ და უსმენთ. მოგესალმებით. ძალიან მაინტერესებს ახლა თქვენ რას აკეთებთ მაგ სტუდიაში. აი ამ დაძაბულ მდგომარეობაში, როცა მთელი ჩვენი სტუდენტობა გარეთ არის და ძალიან დიდი არ გეკადრებათ ახლა თქვენ რაღაც იცით დემაგოგიური გამოსვლა გაქვთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თქვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის, მაგრამ საქართველოში მარტო თქვენ არ ცხოვრობ და ბუნებრივია ყველა ადამიანს აქვს
უნარი და საშუალება უნდა მიეცეს, რომ ისაუბროს ის მით უმეტეს წინასაარჩევნო პერიოდში, განსაკუთრებით ისეთ პერიოდში, როდესაც მძიმე დაძაბული ფონია. ეს არის ჩემი როგორც ჟურნალისტის პოზიცია და მე მგონი სტუმრებიც გაიზიარებენ ამას, იმიტომ რომ ეხლა არის წინასაარჩევნო პერიოდი, გასაგებია ძალიან ამაზრზენი იყო ეს კადრები და ალბათ ვიღაცას მართლაც აქვს უფლება, რომ გითხრათ, რომ აი რას დემაგოგობთ, რას საუბრობთ ამ წინასაარჩევნო პერიოდში, როდესაც ქვეყანა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, მაგრამ ალბათ ცუდ მდგომარეობაშია სწორედ იმიტომ, რომ დემაგოგიის ხაზს ვერ გაცდა პოლიტიკური აქტივობა. კიდევ მაყურებელი ყავს, სამწუხაროდ მე გავეცხრა. დიახ, განეთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. არის მის იმგეს არის მის. კი, ყველას გვესმის ქალბატონო. თქვენ ხართ ხავს მოკიდებული ხალხი, ვიცმას. კარგი, დიდი მადლობა. მე იმედი არ მგულისხმობთ, იმიტომ რომ მე პარტიის წევრი არ ვარ, ქალბატონო, მაგრამ ხავს მოკიდებული, რატო ახალი სახეები ხართ? პოლიტიკაში. კი ბატონო, ბრძანეთ. არ დავიდეს ისეთი სიტუაცია, რომ რაღაცა ახლა ბრძანიში რა ხდება ამ თვალსაზრისით? არის ეს ადამიანი ხავს ის მოკიდება და ეს ბევრჯერ ვინახია ჩვენ სიტუაციაში. კეთილი, მაყურებელი ყავს, კიდე ნამდვილი ანშლაგია, რომელსაც არ ველოდი ასეთ ეთერში. ბრძანეთ ქალბატონო. მოგესალმებით ყველას გისურვებ სიტყვანის ჯანმრთელობას და კარგად. მადლობა, იმედი არ გაგულანძღავთ ამ სიტყვების არა, შენი პირი არ ვანძღავ. მე ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან პირადად ჟურნალისტთან და პატექსტენ რას ეძახით თქვენ კომპრომატების ომს. როდესაც ეს არ დავასრულე. თქვენ მართალი გერათ რომ ოცნება იხდის სულს იმაში რომ ადამიანს რო დააპატიმრებენ თემე გურია სულაპატიმრებენ და სულსთემენ ამას სულის გადასდა არავის ჭირდება და ეს ჩვენი მთავრობა ყოველთვის აკეთებს ასეთ რაღაცას. დიდი მადლობა ქალბატონო, თუმცა ბუნებრივია მე არ დამიკონკრეტებია, ეს არ ეხებოდა მხოლოდ ოცნების მიმართ, რატომ მქონდა ესეთი ასოციაცია მაყურებელს ვერ გავიგე, მაგრამ კომპრომატების ომი ყოველთვის მოდური ტენდენცია წინასაარჩევნოდ. მე მგონი აბსოლუტურად მთელი საქართველო დაამეთანხმება ამაში, მით უმეტეს პოლიტიკოსები. რა ხდება ამ შემთხვევაში კრწანისის რაიონში ბატონო ხვიჩი? რამდენი დავიწყეთ საუბარი, აი იმდენი შეკითხვა იყო, კრწანის იგი არაო, აქ ქვეყანა თავზე გვენგრევაო და ეხლა იყო რამოდენიმე არა, მართლები არიან, მაგრამ ეს გვენგრევა იმიდან მოყოლებული, როცა ეს ნაციონალები აირჩიეთ და როცა მე არ ამირჩევია ყოველ შემთხვევაში, როცა მთელი ზუსტად ისეთი სიტუაცია ახლა მე ბავშვი არა ვარ, გუშინდელი და ყოველთვის გული მტკივა, იმიტომ რომ ძალიან ცუდი სიტუაცია და ძალიან ისა ახლა სტუდენტები გარეთ არიან, სტუდენტები გარეთ არიან, ზუსტად მაგის გული მტკივა. და მაგის მეშინია რომ რამე არ მოხდეს და ესეთი ის არ იყოს ახლა ტელევიზიაში თუ არ გამოვედი ჩვენ საერთოდ რო გვეკუთის კი არ შემოვარდით აქ და რამე კი არ მოგითხოვია და რაღაცა ხო საერთოდ როცა გვეკუთის უნდა გამოვიდეთ და ჩვენი გულით თქვა თუ არავის მოგწონთ გადართეთ ბატონო სხვა არხზე ხო თქვენ რატო დემაგოგობთ მაშინ და რატო გირეკავთ მაშინ ხო ჩვენი 1 საათი რო გვეკუთის ამით ხალხს მოეფერებით იმას ვიტყვით ახლა ნაციონალები ზოგი ნაციონალიზმს დაუჭერს ხარ ზოგი იმას ხო ჩვენი ამომრჩეველი ყავს და ლაზღვასაც შეეხება არც ოცნება უხსენებია ვინმეს, არც ბიზინა ვინმე ახსენა, არც მიშა უხსენებია, მაგრამ პოზიცია რომელიც უნდა დაფიქსირდეს, ხო? ან ახლა ცოტა ხმამაღალი ტონი რო არის, ეს კი არ არის და ტონი თუ გინდათ რომ იძახეთ სტუდენტები არიან გარეთ გამოსულიო და ტელეაბა ნახეთ რა ხდება და რაღაცა ხო, ელემენტარულად ხო? ეს ახალგაზრდებია ზუსტად ის რომ აი 1 ოქტომბრის შემდეგ რომ ყველა იმუქრება იმით რომ ამდენ სტუდენტები გამოვა, ამდენი რაღაც გამოვა, ამაზე ვიფიქროთ ხარ ხო? ჩვენ ერთადერთი გავისწრება, ჩვენ ყველას გვიყურებია ხო და ყველა ვიცით რომ აი ქრისტეს ვნებანი ხო, სადაც ყველამ პილატეს როლი კარგად მიირგო. ხელების დაბანის სიტუაცია, მარტო ტელეფონიდან დარეკვის სიტუაცია, მარტო ის და არაფერი. მე თუ ლაპარაკობ აქ და ჩემ თავს და ჩემ პარტიის იმაზე გამოდივარ, ხო? მე ჩემი თავზე პასუხისგებელი ვარ. და თუ რამეს ვილანძღები მე და თუ ვინმეს იმავშევ პირადად მე არავინ არ გამილანძღე და არა მე მახსოვს ახლა ბუნებრივია თქვენ არ გიჭერთ ამ შემთხვევაში ხართ მაგრამ წინა ეთერი მიუძღვენით სწორედ ამ თემას მთლიანად დიახ მაყურებელი ყავს ალო გისმენთ გამარჯობა BBC-ამუნებით მინდა მადლობა გადაგიხადოთ მაგრამ ერთი რამე მაინტერესებს სამართალზე რო ლაპარაკობთ სამართალი არის ამ ქვეყანაზე დიდი მადლობა რომ არ არის იმიტომ ლაპარაკობ მე მგონი რომ ალბათ სალაპარაკო თემა არის საუბრობთ ახლა და გამოუშვებენ ეს არა კორუფცია დიდი მადლობა ქალბატონო ძალიან საინტერესო მესიჯი მოგცა სამართლიანობა ჯერ უნდა დაიწყოს ოჯახიდან ხო ასია სამართლიანი უნდა იყოს ოჯახის უფროსი ხო მე პარტიაში უნდა იყოს სამართლიანობა ჩვენ სამართლიანობა დავამყარეთ და ამით ვამაყობთ
როცა პარტიებში რა სამართლიანობა, როცა 1000 რაღაცა მიდევილი-მოდივილე და 1000 პრობლემებია, ესაა ზუსტად. სამართლიანად შევხედოთ სიტუაციას, ხო? სამართლიანად შევაფასოთ. ნუ ვიქნებით ისე რომ აი ხვალ, მე აი ზოგიერთმა პოლიტიკოსმა იციან, ხო? რაღაცა სიტუაციაში მაქვს ხელებს დაიბანებენ, გადახდებიან იკაი ბიჭი ჩანან. აქ სიტუაცია არავის არ ახსოვს, გუშინწინდელი, შაშანდელი, იმის წინანდელი არავინ არ იხსენებს და წელს საერთოდ ამბობენ ბატონო ხუჩა რომ ამორჩეველს აქვს მოკლე მეხსიერება. ხშირ შემთხვევაში ივიწყებს ის პოლიტიკოსი შეცდომებს, კი არა უკვე სინდრომში რო გადადის ხოლმე შეცდომები და რაღაცა ჩვეულებად რომ დაუწესდება ხოლმე მის ხასიათს. რამდენად სწორია ასეთი მიდგომაც? ნეტა ქალბატონო ჟანა, აი მე ვიქნებოდე პუანი და მე ბოდიში 1000-ჯერ მოვხდი ხალხ და ისე აიწყოს ქვეყანა, ისე რომ ყველა მშვიდობიანად იყოს, ყველა კარგად იყოს, თვითონ თმის ღერი არავის ჩამოვარდეს. მე მოსახლეობასაც უთხარი და ხალხსაც უთხარი. მე გინ გამლანძღონი, ჩემი განანძღვით და ჩემი საუბრით და ემით არაფერი არ მომაგდება პირიქით. რაც უფრო განძღავენ და რაც უფრო იმაშობიან, ეს უფრო მეტად არის შეობა იმისა, რომ ეს კრიტიკაა, ხო, თუ მაკრიტიკებს სწორად, მაგრამ ისე არ იყოს, რომ ჩვენ სხვა რამე არ დაგვეხოს თავზე და ამაზე პასუხისგებლები მე ვიყო. კეთილი, მაყურებელი ყავს, აბა ვნახოთ თუ გაგაკრიტიკებთ. გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა. განსაკუთრებით მივესალმები ხვიჩას. ხვიჩა ყოფილი შენი ლექტორი გირეკავს. ძალიან საყვარელი ბიჭი იყავი მაშინაც და ეხლა ძალიან მიხარია შენი დანახვა. შენ აზრებს ნამდვილად იზიარებ, მაგრამ ძალიან გამეხარდებოდა რომ შენი ეს აზრები გადაგეწონა ქართულ ოცნებაში. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, სადაც არ უნდა იყო, მაინც მეყვარები. დიდი მადლობა ქალბატონს, ძალიან დაბალანსებული პოზიცია ჰქონდა, განსაკუთრებული მადლობა ქალბატონს. მაგრამ რა ვიცი, რატო არ ხართ ოცნებაში ბატონო ხვიჩა? რაც ეხება ოცნების მით უმეტეს იმერელი კაცი, ვიქ საჩხერელი კაცი კოალიციის ლიდერად. რა იცი, ჩემთვის მაგალითად კიდევ მშვიდობა თუ იქნება, მე არც პარლამენტარობაზე ვიტყვი, მე რატო არა ვარ, არც იმაზე ვიტყვი, თორემ სადაც ვიყავ მე, ვიქნები ის ბოლო, ის უკანასკნელი ჯარისკაცი, უკანასკნელი სიტუაცია, უფალო ფეხები დაბანა მოწაფეებს, ხო? ანუ პარტიას თქვენ დაამთავრებთ, ესე გამოვიდა? დამთავრებაზე არა ის. არა, თუ დამთავრდებათ, ყველაფერი კარგად იყოს. მე ამას ვლაპარაკობ და არა ვართ ისეთი რომ სიტყვაზე მე ახლა ჩვენსა პარტია შევქმნით, ხო? პარტია გუნდმა შევქმნით, ხო? გამგეობიწელი ვარ, კარგად იცით, ხო? და თუ ვიქნებით ერთად, მაშინ ერთად უნდა ვიყოთ. თუ არა და ახლა ჩემი მარტო ამ სადმე გადაცვლა ეს ნაციონალი თქვი, გინებს, თითქოს ეს გამორიცხულია. მე თუ ვიქნები, ამ პარტიასთან ერთად ვიქნები, კეთილი, მაყურებელი ყავს კიდევ. ბრძანეთ, გისმენთ? გისმენთ? ალო. გისმენთ? ალო, ისმის ჩემი ხმა. კი, გესმით იმას. გესმით? გესმით. იცით რა არის? მე ვარ ნაძალადევის რაიონის მაცხოვრებელი. დიახ. უკვე 74 წლის ქალი ვარ და 40 წლის მუშაობის სტაჟი მაქვს. დავბერდი ამ რაიონში, საერთოდ აქ მუშაობ. ძალიან აქ თხოვთ, აი სამადაშვილის დამცველი იყო ვიღაცა რო დარეკა, რომ არაფერი იმ კაცს არ გაუკეთებია. გაჭირებულიც ვარ, ისიც ვიყავი. დახმარებას ჰქონდა, მომეხსნეს, ცარიელ პენსიაზე დამტოვეს და იმასაც არ ვიღებ ნორმალურად და რა გააკეთა რაიონში არაფერი არ გაუკეთებია. კარგი, დიდი მადლობა ქალბატონო. ბატონო, რამე გააკეთა სამადაშვილმა, თქვენ რო ახლა ქუჩები მოიარეთ და ნახეთ მოსახლეობაში ხდით, რამე 1 2 3 არაფერი აი რაც ქალბატონმა ბრძანა სწორედ ესეა. არაფერი არ არის გაკეთებული. აი რო ხვდებით ხომ ჩვენ შადრევანი მაინც არ გააკეთა. არც შადრევანი არ არის და არც სწორი არ არის. მაყურებელი ყავს. გამარჯობა. გამარჯობა. ხალხო ისი არ მოგვივიდეს ბაის გავეყაროთ და აღჭერდეთ უის შევეყაროთ. მე ერთი რამ მაინტერესებს. ივანიშვილი ამბობს იძულებით მოვედი პოლიტიკაში. დიახ. იძულებით მოსული საქართველოს საკეთილ დღეოდ თუ არის იძულებად მოსვლობდა და სჭირდებოდა. განერვიულებული ვარ რადონეზე. აზრზე მოვიდეთ, თლათ არ დავიღუპოთ და ჩავიჩეხოთ უცხოში. აზრზე მოვიდეთ. მაინტერესებს იძულების და დასჭირდებოდა საქართველოს საკეთილ დღეოდ მოსვლა. დიდი მადლობა ქალბატონო, ძალიან საინტერესო კითხვის დასმისთვის განსაკუთრებული მადლობა. ბრძანეთ ბატონო ხვიჩა. მე ერთ რამეს ვიტყოდი და ყოველთვის ჩვენი პარტიის პოზიცია იყო, არის და იქნება ჩვენი თავმჯდომარის ბატონი სერგო ჯავახიძის და ჩვენი გუნდის რომ საქართველოს გადარჩენა, ღმერთის წყალობით და ღმერთის იმით ხდება, რა ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ რავალ პარტიულმა პარლამენტმა უნდა წაიყვანოს როგორც სხვა წამყვანი სახელმწიფოები არიან, ხო, გერმანიდან დაწყებული და არ ვლაპარაკობ ისეაზე და იმაზე, რომ შექმნას მართლაც სამუშაო ფონი
და არ უნდა იყოს რომ ერთი გუნდი, ორი გუნდი სიტყვაზე ეს აი საქართველოში ეს პრეცედენტი არ მუშაობს, ხო ხდება ერთი გუნდის მოსვლა, რაც უნდა კარგი იყოს, მერე თავში უვარდებათ ყველაფერი და ყველაფერზე მიდიან. ვერ აკონტროლებენ ერთი გუნდით. ნახევარ თბილისს ვერ დააკომპლექტებ წესიერად, რო გინდოდეს წესიერი ხალხი დაემით, ხო? და თელ საქართველოს, ხო? კეთილი, მაყურებელი ყავს, კიდევ ნუაწყენინებთ, ნუალოდინებთ. ძანეთ. გისმენთ? ქალბატონო ჟანა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ სტუმრებსაც, რა თქმა უნდა. ძანეთ. ნუ ახლა ქალბატონო ნომერება ის პასუხზე მიდე რომ დავლეკო. რა მოძებნათ ეს ამ ხალხს ამ ივანიშვილის ესე რა ივანიშვილი ესე ვერ ახუდებენ ივანიშვილის ნათქვამს სიტყვებს. და უნდა შეაბრუნონ ან ნაციონალებმა ან ნაციონალების მომხრეებმა. ივანიშვილმა თქვა აკაცი ეს ძეძა არ ჯერ გავიგონე მე შემიყურით რომ იძულებული გავხსნა ეს ჩემი ხალხი რომ დამინახე გაჭირებაში მე ერთ მინიჭებო. გასაგებია. დიდი მადლობა. ამაზე საუბრობდა ბატონი ხუჩა და პრაქტიკულად მან მოგცათ მესიჯი ახლა ამ ბატონმა, რომელიც მიმართულებასაც მოგცემ პასუხის. ყველას აქვს თავისი უფლება პოლიტიკაში მოსვლის დროს, როგორც უნდა ესე მოვიდეს, გინ იძულებით მოვიდეს, გინ არა იძულებით მოვიდეს. ეს არავის საქმე არა და არავის ის არ არის. შენ როცა იქნები, გინ პოლიტიკაში ხარ თუ პოლიტიკის გარეთ ხარ, ჯერ როგორი ხარ შენ სიტყვაზე? გააქვს უფლება ამის რომ ხალხთან სიტყვა თქვა რაღაცა ისეთი ზოგი ეხლა ივანიშვილს ნამდვილად აქვს ეხლა ამას ვერ დავწამს. კი, არა, მაგას გეუბნებით გო კაცო, მე ქალბატონზე ვლაპარაკობდი, მე რა ჩემი საქმეა სიტყვაზე, რომ ის რატომ მოვიდა და ინერციით მოვიდა თუ ის მოვიდა. მე თვითონ ყველა თავის ძალზე გაუმარჯოს, კი ბატონო. უსმენთ მაყურებელს. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. ერთი კითხვა მინდა დავუსვამ ქალბატონს, რომელიც წინაზე იყო. უბრალოდ ვისი იმედი აქვს თუ არა ივანიშვილის? ერთი კითხვა მინდა დავუსვამ. ის თვითონ თავის იმედი არ აქვს ალბათ იმ ქალბატონს, თორე სხვას ვისი იმედი უნდა ქონდეს. დიდი მადლობა ბატონო. უბრალოდ ის არის გასაგებია, მაგრამ ეს არის ქალბატონი ასაკოვანი, რომელიც სულსახში ზის ტელევიზორთან. მეტნაკლებად ალბათ უყურებს იმედს და რუსთავიორს და ცოტა სხვანაირად ესმის მაინც პოლიტიკური ვითარება, მაგრამ რატომღაც პოლიტიკური აქცენტები და პოლიტიკური ანალიზი ამ ქალბატონებს უფრო შეუძლიათ, ვით სახში სხედან ხოლმე ტელევიზორთან, ასე არ არის ბატონო ხუჩა. საერთოდ ჩვენი ყველაზე დიდი მინუსია, ვკითხულობდი მიკვლევებს, რომ ქალბატონები პოლიტიკაში ნაკლებად არიან, 152 ადგილზე ვდგავართ, რომ პოლიტიკაში და პარლამენტში როცა კიდევ მაყურებელი ამ ეთერისთვის ბოლო მაყურებელს მხოლოდ ასვეს კითხვა. ალო, შეკითხვა კი არა მაქვს, ერთი სიტყვა მინდა რომ ვთქვა. იცით, ადამიან მაგალითად მე იძულებული ვარ რამე გავაკეთო, იმიტომ რომ ვიხსნა ქვეყანა და ხალხი. ესეც ხო შეიძლება რა? შეიძლება. არა, ხალხო რა მოგდის, ჩამთ ერთმანეთს და ვლანძღავთ ერთმანეთს. ამდენი სიკეთე გააკეთა კაცმა, ვთქვათ რომ ამდენი სიკეთე გააკეთა, მაგრამ დაუშვათ მე არ მომწონს ეს, მე არ მომწონს ლანძღვა, რაც უაში არ გქონდა. გასაგებია ქალბატონო, დიდი მადლობა, რაღაც ისეთი მიმართულება მიიღო ეთერმა, რომ მოცნებისკენ უნდათ რომ და ბოლო კითხვაზე მე მინდა ქალბატონ თამარს ვაპასუხებინო, ძალიან დიდი ხანია სარეკლამო კლიპი ესე იგი ტრიალებს ეთერში რამდენიმე არხით, რაც შეიძლება მეტი ქალი მოვიზიდოთ პოლიტიკაში. თქვენ ქალი ხარ და ბუნებრივია ეს კითხვა თქვენთან მექნება. რამდენად სწორ გზაზე დგანან ქალები თქვენი ჩათვლით, როდესაც პოლიტიკაში მიდიან, რამდენად შეუწყობს ეს ხალხს პოლიტიკის დაბალანსებას და ზოგადად თქვენი ყველაზე მთავარი мотиваცია. რა შეგიძლიათ შეძინოთ როგორც ქალმა ქართულ პოლიტიკას? რაც ვერ გააკეთეს მამაკაცებმა, შეძლებთ რომ თქვენ მხოლოდ ერთი წუთი დაგვრჩა და ამიტომ იქნებ მოვახერხოთ პასუხი. ეს მესიჯი კარგად აიტაცა ჩვენმა პოლიტიკურმა მოძრაობამ. ფაქტიურად უმეტესობა, ძალიან დიდი პროცენტული შემადგენლობა ქალების არიან კანდიდატები, წამოყენებული არა მარტო თბილისიდან, არამედ რეგიონებიდანაც. თვლის ჩვენი პოლიტიკური პარტიაც და ასევე თვითონ შეკითხვებიდან გამომდინარეც თვლიან რომ ქალები უფრო მეტი უნდა იყვნენ პოლიტიკაში, იქედან გამომდინარე რომ უფრო მეტად დააბალანსებენ სიტუაციებს, უფრო მეტი თანაბარ პირობებში იქნება ჩაყენებული პოლიტიკაც, უფრო მეტი ნეიტრალიზაცია იქნება, უფრო მეტი სიმშვიდე იქნება, ქალი ყოველთვის სიმშვიდესთან, ერთგულებასთან, უფრო მეტი კაპასიტეტებით შეხვედრეთ ჩვენ ქართულ პოლიტიკაში. თუმცა ისტორიულად თუ ჩვენს
წინა საუკუნეებს გადავხედავთ, ყოველთვის ჭრიდა ქალის მანდილი, როგორც სიმშვიდის, როგორც დაბალანსების პოლიტიკის, ყოველთვის იყო ეს პიროვნულად წინ წამოწეული, თუნდაც ავიღოთ ახლა ვეფხისტყაოსნიდან თუნდაც ავიღოთ ქალის ინსტიტუტი, იქაც რამდენად წინ იყო წამოწეული, ლეკვი ლომისას სწორია, თუ იყოს თუნდა ხვადიაო, ანუ აქედან გამომდინარე და თამარ მეფეც იყო ის სიმბოლო და ის სახე, რომელმაც შექმნა უძლიერესი ქვეყანა საქართველოს სახით და უძლიერესი პოლიტიკოსი ქალი იყო და შეიძლება ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ქალები იქნეს ჩამოთვლილი, რომლებმაც თავიანთი ფურცელი ჩაწერეს ისტორიაში, თავიანთი სახე შექმნეს და თავიანთი ძლიერი სახელი დაიმკვიდრეს ამ ქვეყანამ. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ. შეიძლება დავუმატოთ, ჩემი შეხვედრა ბატონ სერგოსთან ყველაზე მე მომხიბლელი ის იყო, რომ პირველი ნომერი არის ქალბატონი. საინტერესოა, ჩვენ ამის შესახებაც წინა ეთერებში ვისაუბრეთ. ძალიან დიდი მადლობა მიდაუთხრა მაყურებელს, ვინც 1 საათის მანძილზე გვისმენდით და გვიყურებდით. ეს იყო გადაცემა თავისუფალი ტრიბუნა, რომელიც ეთმობოდა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის. მე თქვენი მონამორჩილი ჟანა ასანიძე.